Κοίτα, ერთხელ ღამეში დობისა პირდაპირ ეთერში მედია კავშირი ობიექტივი, მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ მოსმენდა უყურებ გადაცემას ღამის სტუდია პოლიტიკურ კლუბში, ჩვენ ღა შემოვთით ბატონი გუბა სამიკიძე და მე, ბატონ გუბას კიდევ ერთხელ ღამეში დობისა და გმადლობთ. ჩვენ გვაქვს სასაუბრო და ბევრი დაგვრჩა სასაუბრო სამწუხაროდ პრობლემატურ თემებზე, მაგრამ გავაგრძელოთ მაინც ევროკავშირის აი ამ ბოლო დასმულ სამიტით. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ცალსახად არის უკვე რომ საქართველოს და უკრაინას, თუმცა საქართველოზე საუბარი არ იყო, არანაირი ევროკავშირის წევრობა. ბოდი, როგორ ჩანს ჩვენ არანაირი ვიზა ლიბერალიზაციაც, ხო? როგორ ჩანს ჩვენი მთავარი ამოცანა, ხა ეროვნული ამოცანა, მთავარი პრობლემა არის ჩვენი გამოფხიზლება. გამოფხიზლება ამ სიზმრებისაგან გამოიცვალა სამყარო, რამდენჯერ გვილაპარაკია ჩვენ ამაზე და ჩვენ თვალწინი იცვლება ხო ეს ამა. ევროპისთვის, უკრაინას და ჩვენც ახლა ვართ, ნუ აი წისქვილის ქვები დაკიდებული რა. რა გვიქნან არ იცი. რა მოახერხონ, თვითონ აქვს ჩიდა პრობლემები. რამდენად შენარჩუნდება, რამდენად ტრანსფორმირებას განიცდის, ვინ დარჩება, ვინ წავა. ევროპაში არიან ძალები, რომლებიც თვლიან, რომ უკთახორა სახელმწიფოები არ უნდა მიიღონ და ვინც მიღებულიყავთ, ისინიც უნდა გაყარონ. იტალიის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება ნახეთ დაახლოებით 10 დღის წინ. გაფართოება გამორიცხულიაო და ვინც მივიღეთ, მეტად ისინიც არ მიგვეღო. იტალიის საგარეო საქმეთა მინისტრია საუბარი, ხო, ვიღაცა გამლელგან. ტრამპის საუბრები, აი ძალიან ხშირად, ხო, ძალიან აგრესიულად იქცევენ ჩვენი ეგრეთ წოდებული ლიბერალები, ხო, რომ აი როგორ ბედავ შენ ამის თქმას, ისა ისა. ჩვენ ტრამპის საარჩევნო თემები ნახოთ. არაფერ ტრამპზე უარესი ჩვენ არ გვითხოვს არაზრუს მედაშენ, ხო? ტრამპი მოიგო არჩევნები საგარეო ფაქტორებზე, როცა იყო ლაპარაკი ჰილარის და ზოგადად ობამას ადმინისტრაციას უთვლიდა დიდ ჩავარდნათ ახლო აღმოსავლეთს. დღეს ის კაცი არის ამერიკის პრეზიდენტი. 20-ში ფიცსტადებს. ჩვენ რატო გვაქვს, აი რატო გვაქვს ეს ასე თავს მოხეული რაღაცა გამოგონილი ტყუილი, გამოგონილი, ეს არის პარაზიტობისკენ მიდრეკილება დაგვრჩემდა ჩვენ, რომ ვიღაცა უნდა შეგვინახოს, ვიღაცა უნდა გადაგვარჩინოს, ვიღაცა ჩვენს მაგივრად უნდა იომოს, ვიღაცა ჩვენს მაგივრად უნდა დაესხას რუსეთს თავზე, აიღოს მოსკოვი, დაშალოს რუსეთი, აფხაზეთი დაგვიბრუნოს, ცხინვალი დაგვიბრუნოს და ასე შემდეგ. აღონ ჩვენ უნდა ჩვენ ასე სახლებში უნდა ვიждდეთ და ჩვენი ამოცანა არის ეს თავარი, რომ აი ჩვენ ერთგულების ფიცი პერიოდულად გაუშვათ. ახლა გადავწყვეტეთ, რომ უნდა ვაგინოთ 100-ს. ხო, მე ისიც მახსოვს, რომ საქართველოში პოლიტიკოსები იყვნენ, რომლებიც აქ სირიის ოპოზიციისთვის საწვრთნელი ბაზების გახსნას ითხოვდნენ. რას მივიღებდი ჩვენ? მეორე მხარეს ვითვალისწინებთ. დღესაც ვიმეორებ, საბედის წერო შეცდომა იქნება და ხელისუფლებისგან ვინმე თუ ისმენს, მიიტანოს მაინც ამბავი. ხო? საბედის წერო შეცდომა იქნება, ნებისმიერი განცხადება ვინმე სასარგებლოთ, იმიტომ რომ ნებისმიერი მხრის, რა თქმა უნდა, ნებისმიერი მხრის სასარგებლოთ გაკეთებული განცხადება ნიშნავს მეორე მხრის გადამტერებას. ვიმეორებ, განსაკუთრებით ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც ცოდნა არ აქვს, გონება არ უჭრით და აჩემებული აქვს რაღაცები. ხო? ასადის საწინააღმდეგო განცხადება ან ასადის მომხრე განცხადება ნებისმიერი ნიშნავს ან შიიტებს უჭერ მხარს და იმტერებს სუნიტებს, ან სუნიტებს უჭერ მხარს და იმტერებს შიიტებს. ვიმეორებ ისევ, საქართველოს არანაირი ფორმით არ უნდა ჩაერიო შიდა ისლამურ დაპირისპირებაში. და ბატონო გუბას, დღემდე ეს დაგვიჟდება ფასად ჩვენ. ნინო, ახლა შედარებით უფრო მეტი ვიცი მათ შესახებ, ვიდრე ნებისმიერმა ჩვეულებრივმა მოქალაქემ. ხო, ისლამის შესახებ აღმოსავლეთმცოდნეობა და საერთოდ ყურანს სწავლობდით ჩვენ უნივერსიტეტში და ჩვენი აღმოსავლეთმცოდნეობის სკოლა ერთ-ერთი საუკეთესო იყო შეერთებულ მსოფლიოში, არა მარტო საბჭოთა კავშირში, ხო? მათ იციან დამახსოვრება ცუდის და კარგის და იციან ხანგრძლივად 100 წლეულების განმავლობაში და 1000 წლეულების განმავლობაში.
ამიტომ ეს მაიმუნობა, ეს ჟონგლიორობა, ეს რაღაცა, აი რაღაცა ეს საკვე ქვეგამხედვარი ისენი, რა იქნებ ჩემი ხმაც გაიგოს მსოფლიომ და რაღაცა. არ არის ხალხო ახლა ამისი დრო. დიდი საფქვავია დადგმული, სისხლიანი საფქვავი და იფქვება სულ ყველა შიგნით. ჩვენ რატო უნდა გამოვაკვეთოთ ეს ქვეყანა, მე ვერ გავიგე. და სწორედ ამასთან დაკავშირებით დღეს ანუ ასეთი პასუხი იყოს, რომ მივიღოთ ის რა ქვია რაღაც ან რეზოლუცია ან პარლამენტმა და დადუმდით ენა, მოიკვნიტეთ და გაჭერდით. ქვეყანა შარში ნუ გახვე. ხო და პასუხი იყო, რომ ნაციონალებმა ერთხელ გახვიე შარში ქვეყანა. ბატონო გუბაზ, ერთ წუთი მეც მათქმინეთ. პასუხი იყო ხელისუფლების, რომ პროცედურული რაღაცა პრობლემების გამო ეს არ მოხერხდებოდა და არა პოლიტიკური პასუხი, რომ დღეს ხელისუფლება ორცასე ახლა ხელისუფლებაში ვინ არიან ხო? გამოუცდელი ხალხი, რომლებიც ახლა არიან საბავშვო ასაკში, პოლიტიკაში ახლა იდგამენ იმას, ენას. ხო და ნუ ასე გაურკვეველი პასუხი ეს, რომ აი პროცედურა, ესე იგი სურვილი აქვთ, მაგრამ პროცედურები არ აძლევთ. ხო, სამაგეროთ ირმაინაშვილმა გაჭრილად უთხრა, რომ არ ჩაგვიცრიოთ ალეპოსთან დაკავშირებით, რაღაც სარში არ გაგვქვია. დავეტიოთ რა, ყავში ჩემო ძვირფასო თანამემამულეებო, ჩემო ძვირფასო პოლიტიკოსებო თუ არაპოლიტიკოსებო, ახლა მაინც დავეტიოთ ტყავში. და რამე შარში არ აღმოაჩინოთ ეს ქვეყანა, რა. იმიტომ რომ მარტო რუსეთი არ იბძვის ასადის მხარეზე. პირდაპირ ღია ტექსტით ვიტყვი, ირანი იბრძვის ასადის მხარეზე. გვინდა ირანის გადამტერება? იცით რამდენია ჩვენთან შიიტური მოსახლეობა? რამოდენიმე ათეულ ათასი. გვინდა ამის გაკეთება? შარები გვინდა კიდე? არ გვეყო შარები? სად ვეკვეტებით? რა გვინდა? ვის უმტკიცებთ? ვინმე იმ ევროპაში ამას წაიკითხავს ამ განცხადებას? ვინმე ცხელა ჩვენთვის ახლა? აი სანამდე უნდა ვიყოთ ასე რაღაც აი კუტში სულ რატო უნდა ვიყოთ? მოგცო ჩვენ საკუთარ ინტერესებზე არ უნდა შე, რა არის საქართველოს ინტერესი ვინმე ვიცით? სულ ამას ვამბობ მე და ჩემ მეგობრებიც და სხვებიც ძალიან ბევრი სხვათა შორის. რა არის საქართველოს ინტერესი? ჩამოვყალიბდით ამ 25 წლის განმავლობაში. ამ 25 წლის განმავლობაში და ბოლოს ყველაზე დიდი ინტერესია ვიზა ლიბერალიზაცია და ამბობთ ამ თემაზე ვისაუბრებთ. და მივიღებთ ვიზა ლიბერალიზაცია, მაგალითი. ცუდი არ არის, კარგი არის ვიზა ლიბერალიზაცია, მაგრამ მაგალითი მომყავს. მოლდავეთს ვიზა ლიბერალიზაცია მიღებული აქვს და არჩევნებში გამოიმარჯვა პრორუსულმა კანდიდატმა. ანუ რა? ანუ ის ძალიან ბევრი ელოდება ვიზა ლიბერალიზაციისგან, რომ წავა და სამსახურში შევის, წავა და განათლებას მიიღო. 85-დღიანი ვიზი. ხო, ნუ ახა. ნუ რა ვქნახა, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან პოზიტიური ჩვენთვის. გჭირდება, ოღონდ ეს არ არის ის. ეს შეიძლება მიზანიც იყოს. ცის გახსნა, რომ საქართველო გადარჩება და სულს მოითხოვს და ამბავი. უბრალოდ უფრო გაგვიადვილდება სიარული დასავლეთის ქვეყნებში. თუმცა ის დასავლეთი როგორი ცვლება და რა იქნება ევროპისკენ გვინდა, რა თქმა უნდა, მე ევროპის მომხრე, მაგრამ ეს ევროპა როგორ სახეს მიიღებს, ვიცით? არ ვიცით, იმიტომ რომ დიდი პროცესია დაწყებული, განსაკუთრებით ბრექსიტის შემდეგ. ახლა სურპრიზებს ველოდებით ფრანგებისგან, ხო? ჩემთვის სურპრიზი არ იქნება. იტალიისგანაც. ხო, იტალია ძველი ევროპა. რაღაცები გაიყოფა, რაღაცები ჩამოყალიბდება. მე არ ვამბობ, რომ ევროპაში ომი დაიწყება, არავითარ შემთხვევაში გამორიცხულია ეს. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში დიდი ომი აღარ იქნება, მაგრამ ინტერესები ძალიან არ ემთხვევა ერთმანეთის, რა, ძალიან ბევრი ქვეყნის. ვერ ჩამოყალიბდა ევროპა ისე, რომ პორტუგალიისა და პოლონეთის ინტერესები აბსოლუტურად იდენტური იყოს. ვერ ჩამოყალიბდა ჯერჯერ. დაუშვეს შეცდომა. მე გეტყვით რა შეცდომაც დაუშვეს. არ წავიდნენ სრულ ინტეგრაციამდე. ფული თუ შემოგაქ, მაშინ საერთო მართლობაც უნდა შემოიღო და საზღურებს საერთოდ უნდა, ან სრულ ინტეგრაციაზე მიდიხარ, ან ნელ-ნელა შუაში გაიჭხირენ. და მიიღეს ის, გაურკვეველია, არც ინტეგრირებულია და არც დაშლილია. გაურკვევლობა ყოველთვის ჯობია, ყოველთვის უარესია ვიდრე გარკვეული. ხო? გაურკვეველ ვითარებაში აღმოჩნდნენ. ინგლისიდან ეს მოსალოდნელი იყო, რომ იმიტომ რომ ინგლისელის ფსიქიკა ვერ იტანს ხარკის გადახტას. ეს არის ერთადერთი ერი ევროპაში, რომელსაც არასოდეს ხარკი არ გადაუხდი არავისთვის. და ბრიუსელში
რომელიც მართლა დაემსგავსა კომპარტიის ცეკას, მოსკოვის ცეკას 80-იან წლებში, ბიუროკრატია, არაფრის გაკეთება, დიდი ხელფასები, იხდიდა და იხდიდა ეს ინგლისელი ამ იმას გადასახავს და არ გადაიხდის. არ გადაიხდის. მთავარი არგუმენტი სხვათა შორის ევროსკეპტიკოსების ინგლისში ეს იყო, რომ ხარს გვახტევიებენო. Да ინგლისი წარმოიდგინე ხსანამდებიო ინგლისი იყო გაუმარჯოს თავისუფალ ბრიტანეთს თავისუფლებისთვის იბრძოდნენ და ი ჩვენ სადავართ როგორ არაფერი ხელი არ უნდა გავანძრიოთ თარიღს ვერ გვეუბნება ვერავინ როდის იქნება ევროკავშირი როდის იქნება ნატო არა ფორმი ან საერთოდ იქნება თუ არ იქნება ისაა გასაგებია ჩვენ ავშვებით როგორ ვიქცე აგერ ვიწროვდება ხო ეს რკალი ვიწროვდება რადგანაც ბევრჯერ მისაუბრია მეპირადად ხო ჩვენ ვცხოვრობთ ისე, თუ ვინმე თვლის ახლა ხელისუფლებაში, რომ აქ ოფშორული ზონა გააკეთონ და საბანკო ქვეყანა მოაწყონ, არ გამოვა, იმიტომ რომ საბანკო ქვეყანას და ოფშორულ ზონას ჭირდება ერთი პირობა, გეოგრაფია ჭირდება. უნდა იყოს სადღაც გადასაკარგავში, ან კუნძულზე, ან ახევარ კუნძულზე, ანუ მთავარ გეოპოლიტიკურ კვანძებზე მოშორებული უნდა იყოს. საქართველო არის შიგნით შუაშია. ამიტომ თუ ვინმე ფიქრობს, რომ აქ პოლიტიკაზე უარი უნდა ითქვას და მარტო ბანკირების ინტერესები უნდა იყოს გათვალისწინებული, რაც ჩანს, ხო ასე? ბანკირებმა გამოიმარჯვეს არჩევნებში, ხო? ისინი ვერ მოახერხებენ ამას. არ გამოვა. საქართველო არის ცენტრში, მოვლენების ცენტრში და ეს ვერ იქნება ბნელი საკუჭნაო. თან ვერ არავინ არ შეთანხმდება ამაზე, რომ ეს იყოს რაღაცა ესა შავი ხვრელი ფულის გათეთრების. გუბას, რამდენიმე კითხვა დაგისვა რა. ეს ხელისუფლების გასაგონად ვამბობ და მისი აპოლოგეტების. კი ბატონო, რამდენიმე ეს არასწორია. რასაც ესენი გეგმავენ, როცა მე ვთქვი რომ არ არის გათვალისწინებული პროგრამაში ის საფრთხები, რაც საქართველოს ემუქრება, ხო არ არის. ახლა იძახიან საგარეო ფაქტორების ბრალიან ლარი რომ მოწყდა. რა თქმა უნდა იქნება, აბა რას მოელოდით? თქვენ რომ ახლო აღმოსავლეთში დაწყნარდებოდა სიტუაცია და ისა რა ქვია ბედნიერება დაიწყებოდა? გართულდებოდა ესა, ხო? და უფრო გართულდება. და ჩვენ მზადავთ. ჩვენ ამაზე უნდა გადავეწყოთ. ამისთვის უნდა მოემზადოთ. საფრთხეები უნდა გავითვალისწინოთ. საფრთხეების პრევენციებზე უნდა ვიმუშაოთ. ძალიან ძლიერ დიპლომატიური კორპუსი. რამდენჯერ ვთქვი, რომ ძალიან ძლიერ საგარეო საქმეთა მინისტრი გჭირდება და არა ისეთი, როგორც ახლავს. სიმპათიური ახალგაზრდაა. ძალიან. შორებელიც არ არის ჩემთვის, სხვათა შორის. მაგრამ არ იცის ეს საქმე რა, ვერ გაკაჩავს. საქართველოს ჭირდება ძლიერი საგარეო საქმეთა მინისტრი, ძლიერი დიპლომატიური კორპუსი და არა ფოსტალიონები, რომლებსაც რაღაცა ინფორმაციები მიაქვთ და მოაქვთ. ჭირდება ძლიერი სპეცსამსახურები, რომლებიც დაუკავშირდებიან ჩვენს მეზობელ ქვეყნებს და ჩვენი მეზობლების მეზობელ ქვეყნებს. და ამის მზაობა არის მე ვადასტურებ. სპეცსამსახურების თანამშრომლო, ჩვენი სპეცსამსახურები რაზე ორიენტირებული? მე და იმას ნინოს უნდა მოგვისმინონ ტელეფონზე. სომხეთში რა ხდება, აზერბაიჯანში რა ხდება, თურქეთში რა ხდება, რუსეთში რა ხდება, აგერ ვლადიკავკაზში რა ხდება, აფხაზეთში რა ხდება, ის არიციან. დაანებეთ ყველაფერს და ახლა სირიაზე და ალეპოზე საერთოდ ზედმეტია. მონოლოგის რეჟიმში მოდი, ნუ ვიქნები დიალოგის რეჟიმში ვიყოთ. მე მინდა რამდენიმე კითხვა დაგისვა, რადგან უკვე ქართულ პრობლემებზე საუბრობ და დღეს ლარი უკვე 2:07 და 2:08 და ალბათ ახალ წელს უფრო აიწევს და მე არ ვიცი რა ეშველება ჩვენ მოქალაქეებს. გამყარდება ჩვენ, რომ აი თქვენ რო იძახა, დაიწევს ლარი, გამყარდება ლარი. ვიძახოთ ასე. და დაიწევს მერე. არ დაიწევს. ზურაბაბაშიძეს ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ ლარიო, იმიტომ იაფთებაო, რომ აი რო გამოდიხართო და ტელევიზორში რო იძახითო ვიღაც ვიღაცებიო, რომ ლარიო ფუჭდებაო, იმის ბრალი არ ვიძახი, გაკეთდება, გამყარდება. რაზეა საუბარი? ვიძახოთ ახლა 4 მილიონმა ლარი გამყარდება. შეძახილი რო შველოდეს, უკვე მიწებთან დაკავშირებით არის სატეხილი აჟიოტაჟი ამ ვითარებაში. როგორ ფიქრობ, აი ამ მიწების საკითხმა? ვიცით რა, განცხადება რომ რადგან შენ ვერ უვლი, ამიტომ უნდა გაყიდო უცხოელებს, გაასხვისო საკუთარი მიწა. სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა. რა არის ასეთი მოულელი ეს მიწა? ეს არის მიზეზი, რომ აი მიწა არის მოულელი. რა შევთავაზეთ ჩვენ ისეთი ჩვენს იმას, რა ქვია, ფერმერებს ისეთი, რომ
Ай, матпе, ай, ძალიან მარტივ ამბავს გეტყვით ახლა რა. Სული ხელისუფლებაც და რა ვიცი, უღალავ ამბობთ, რომ საშუალო და წვრილი ბიზნესი უნდა განვავითაროთ. Акцизები რო შემოაქვს ხელისუფლებას საწვავზე, საშუალო და წვრილი ბიზნესი როგორ განვითარდება, მითხარი. ეს ხო აქსიომა. Არა, ნუ სასაცილოა ეს უბრალოდ. Საწვავი რომ არის დევიზების თქვათ რაღაცა იმის დონეზე არის ხო? ჩვენ უნდა დავუახლოვდეთ ჩვენ 20 აფხაზ ძმებს. და რასაკეთებს? როგორ უნდა დავუახლოვოთ? რასაკეთებს? რას თავაზობ შიმშილს? ხო. არა, საერთოდ სადმე ელაპარაკებია? მთელი პროექტები მქონდა გამზადებული, როგორ შეიძლება რუსეთის გვერდის ავლეთ აფხაზებთან და ოსებთან კონტაქტებზე გასულის და აწყობილი იყო ეს სისტემა. არაქნეს არ შვებოდნენ, იმიტომ რომ როცა რა საერთოდ ბარბაროსისთვის ევა არის. აი ძველი ბერძენი ახლა რომ მოიყვანო აქ, ხო? ერთ კვირაში მანქანის დარებას ისწავლეს. მაგრამ იმ დროინდელი ბარბაროსი, მაგალითად თრაკიელი რომ მოიყვანო, ხო? ან რა ვიცი, ნებისმიერი, ან ბასტარნი, ან ვიღაცა, ხო? აი რო დაინახავ შუქს, გაიქცევა ბნელადგილს, მოძებნის, დაიმალება იქა და მოკვდება მშიერი შიშისგან. ბარბაროსობას, უვიწობას ახასიათებს შიში. სულ ვამბობ, ამიტომ რომ თავარი პრობლემა ჩვენი არის სულ უძიგნურობა, უცოდნილობა, უვიწობა, პრობლემის არცოდნა, ანალიზის არ გაკეთება, პრევენცია რა არის ჩვენთვის არის გაუგებარი. ისე ჩამორჩით ჩვენ ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებში, ნინო. მე არ ვიცი როგორ, აი ამაღამ რო დავიწყოთ მის რეორგანიზება, მე არ ვიცი მოასწრებ თუ არა. არა და ეს პრობლემები აუცილებლად შეგვეხება. ჩვენ სულ ვართ ასეთ რეჟიმში, არ მეგონა, არ ვიცოდი, რომ ცოდნოდა, რა ვავიფიქრებდი. აი ეს არის ხო? თქვენ უსაფრთხოება ახსენეთ გუბას და რამდენი ხანია ვითხოვდავთ ხო სახელმწიფოს მაბრალებენ რომ რაღაცა მანქანი თვითონ ქუთაისში ვიყავით და დამაჯარიმეს. ეს არის კი ხო და ეს არის თეთრი 06 რომელიც ადრე მყავდა და ვითხოვ დაადგინეთ ბატონო ყველას ხო ზორ 779 ვის ეკუთვნის ეს მანქანა იქნებ ტერორისტია. არა გინდა თუ არა შენიაო არ არის ჩემი ეს მანქანა. ახლა აი ესეთ სახელმწიფოს რა უნდა მოუთხოვო? ჩავრთე შინაგან საქმეთა სამინისტრო, ჩავრთე ისა მონაცემთა ისა ინსპექცია. არა მომივიდა ორივეგან პასუხი, რომ არა ეცით რა. ეს საერთოდ რა მომივიდა არ ვიცი. მე ვითხოვ რომ გაარკვეთ ვისია მანქანა, რომ მე არაფერი დამაბრალო და მანქანაში გვამს რო იპოვნით. დიახ. და ვიღაცა მას თანამშრომელ შეეშალა სისტემა შეიყვანა ბუგელი სახელი. უ გამოაკვდა 4 წელია ჯვარზეა გაკრული მთელი ჩემი სოფელი. არ შეშასაძლებენ, არაფერს არ აკეთებენ. ეს ვერ გაასორეს. წარმოიდგინეთ, ნუ. არ ემთხვევა სახელი ვიღაცა გონება შეზღუდული, უყურადღებო ან ბიჭი ან გოგო, ახალგაზრდა იქნებოდა ალბათ, ბუგეულის მაგივრად დაწერა ბუგელი და დამთავრდა სოფელი. არაფერს სოფელს არ უკეთებენ. საჩივრები, განცხადებები, საკრებულოში, გამოსვლები, რავი, ყველაფერი არ ცვლია. ხო და ხო და საინტერესოა, იპოვნეს ადამიანი ვისგანაც თურმე ვიყიდე ეს მანქანა და ვისია დღეს ეს მანქანა? ის მანქანა სადაა თვითონ? ხო და მაგას ვეხვეწები გააკვეთო, გინდა თუ არა შენიაო? და არ არის ჩემი ხო, თვითონაც იციან რომ ჩემი მანქანა არ არის. მაგრამ მაინც შენია. მაგრამ არა, ხო. და ხა აი ესეთ სახელმწიფო შეუძლია რომ რაღაცა დაგეგმოს, თავი დაიცვას, აი საერთოდ რამეზე შეიძლება პრეტენზია ქონდეს და რამდენი ჩემნაირია, მე ამას ვახმოვანებ მაინც. და აგერ თქვენი სოფლის ამბავით. სისხარტე არა გვაქვს, აი მოვლენებზე სწორი რეაგირების და დროული რეაგირების უნარი მაინც ვერ გამოვიმუშავე ჩვენ. სულ ვართ რაღაცის და ვიღაცის იმედზე. უფრო მეც გეტყვით, ეხლა საქმე იქამდე მივიდა, რომ აი დღეს, აი ამ გაჭირებულ ვითარებაში, ხო, საოცარ ვითარებაში ვართ. ერთ-ერთი სამშენებლო კომპანია M კვადრატი არის. ის მიმართავს პარლამენტს მიმართავს საკანონმდებლო ორგანოს, რომ მოგვეციტო თუ შეიძლება ხეების მოჭრის საშუალება. პარლამენტმა დადგენილობა უნდა მიიღოს. პარლამენტმა უნდა ინიშნოს და საკანონმდებლო დონეზე უნდა მიიღოს შესწორება, რომ ხანდახან გააჩნია ასეთი ჯერითი, რომ გაგიგიათ სადმე რომ სამშენებლო კომპანია მიმართავს, მაგრამ მეტყობა ისეთი პატრონი ყავს ამ სამშენებლო კომპანიას,
Ρόμ. Ναι, γαμήγια καλή κουλαβρο, σενατόρι γαχάντα, θα ορίσει τσχένι. Τσχένι, ες καλή, δεν... Χω, ες γαμήγια. Ες ουπρό μισά γεμπή, βίντρε, εμ κουαδράτες τους, μη γύρω, κανόνιρο, χέμπη, γίνεται μότσαρτα, γίνεται... Έρτχελ τα ήτσι χουίνα, δα τκουά καλή κουλαβρο, άμ, ταρμπασιο, πιρουλάτ, γαμήγια, τσκουιανούρι, αζρή. Αζρή. Χω, ες είσαι καλή κουλάς. Είσαι μάρταλη, ρε. Να το μάτσε εσύ γάμα ξέντα. Χω, αι, ασέ τσάχνουν τσίφωση ψχόρο, τρόντεσάτς, Είσαι βιμεώρα, πέχα Σουλμίδης, σέσανε μπαζε μνάχετρο, Σουλμίδης, κάτρεβι τριάλος, θέλει μσοπλίο, σέσ ποτεβουλία, Τουρκέτσι, Μοκτάρι, Αμπέρα. Κριτικάς, αι του άτκο πταλότ, και όλοι τέλε μάμα, τσάλιαν, βερίτευει, κριτικάς, τρεβαντελή, χέλη σου πλέβεις, είναι τώρα. Πέβρι τφλής, ρο, αι, νάτσχένει, αι, σαρέ, σαρκάσα και βε, καουίκε, μαγραμ. Και μου τζουλπάς εγώ. Και μου πόζιτσι, χαράρι, κατάμ Ξέμι, μόσαζρεμπα, καουλένας αράχτανς χελισουπλεύεις γαλατσοντήλεμεψε, χω. Μαγραμ, έρθιναν βίτσοντετ. Τέρματς να μογουαρέματς, αν κουέγνεις, αν αμ χελισουπλεύεις, αν Ξέμι, αν βίντσι νεβισμίρ. Πάσουχς, τρεβάντελ βίταρεβαζε, αγκέψ, σρούλατ, άσι προτσέντιτ, σα κονστούτσιο ουμραουλεσομπίτ, καρτούλι οτσνεβα. Καρτούλ οτσνεβας, χέλς αράβι ναρούσλις τρες, Κάργη σακμεύεις και τεβασίτς, δεν τσούλη σακμεύεις και τεβασίτς. Πάσουχ ρογορούντα άγκος, πάσουχ να γεμπή βίν με μανάχες. Πάσουχης γεμπα, ιστορία μίτσις, ζαλίαν βραόλ περοβάνι, ναίρ γουαροβάνι, τα άμψεν τχώσι, αρχεύεν ζαλίαν βεύρια. Αγάλ τσαμότλου έχλαρα αρέσει. Ρογορ πικρόπτ, αι, έσυ... Ζαλίαν βραόλ περοβάνι, πάσουχης γεμπλομπεύει, αρσεβ Χω, άλλο έτσι. Ρώτσα, χσίρα του έρναχαω, μερε ούτσε παλαπέρμα τα γκρουέβα έτσι. Γκούβας, άι, νάχετ βίζα λιβεραλιζάτσι, σε μτχεβάσι, εις 80-90 βίζα, άρα δεν θέλει σαν καρτούλο, τσάσα πρέπουλια, δα, ήτσι τρογόρι, είσαι μακ, κάνστα, χωρίς, να στάρτ, νημάνιε, μάρστα, πάμε την παπολό. Χω, έτσι ράμε τσγάω το αλυσίνο, τα ήτσλεβα, εσ Ումետես սիլլատ ախրոգարդությանց։ Եխը նախեց ակարտովոս պրոբլեմը, դա իցլեմը ես, կյո կանան ու կարգի ծավլ են, խոմ, իկրած գակ էտև են ու ես, դա ակ վին, այդ չույն վիտարելաշ, ծարմենտ գին Միտումետես էխլա չեի լեպա ամպիրոբեպշի սավուբարի իմազերով միցեմի գավգի, դոտ իմիտովրով ես գյում ես արիս, էվրոկ ավշիրիս, էրտերթիք իդեր աղաց... Միցիս կաղիտ Չայի թուլեբարով միձա վերգայի գիտեմով ուծքորից։ Մորատորի մի գամնախոտ է բուլիկով պախոշումը սակոնստությաս սասամարդվում ես գավուկ մախոմ, ես դիդի մատլով առա պախոշում, իսե ծավիդարով այկ է դերտի բորոտեղա դա Իմդենի։ Ապա մի դիտը իղիտես է ատում։ Իմդենի։ Հով էր իղիտա։ Թու իղիտի։ Մարդլովնա իղիտո։ Ադամյան իմդեն պիրովաս դու դաղաք մաղում պիլեպս, իս ադամյան մաչ չյենիանի արա։ Անքեղնիս պատրիոտի է, հո Սխոտեշորի Սինգապուրը ամաս արիտուալիս ծինեմս, Սինգապուրիս պրոյեկտը։ Արիտուալիս ներս ամտրովարը։ Եմ միտում է տես։ Արա, իր Սինգապուրի իտուալիս ծինեմ զուստատրով այլ ապերումնան Հաղաց է սապտխև պրոբլեմեմի թյթոն ավգցտեղա չու են ախավում, վին մործմունի է, վին ուրծմուն ու ամազ է ավլապարակով պանգրամում, մարդլար աղացա դիդի ձալլա իպարավ, սանքը գանաս, այդ մեր համոդենի մեջ էր, իսը թրաղաց
ესე იგი მაღალი ხარისხის პირობებში ამ ქვეყანას სული როგორ უდგას კიდე მეკვირს და რაღაცა ზებუნებრივი ძალაა მართლა ჩართული ჩვენს ამ იმაში ყოველგვარი იმის გარეშე აი მართლა გულწრფელად გეუბნებით იმიტომ რომ რაც დაგვემუქრა ნინო ყველაფერი დაგვემართა ვერაფერი ვერ ავიცილებ თავიდან ხოდა მითუმეტეს მასში რატომ გაქვთ იმედი რომ არ ხდება ამის განსჯა გაანალიზება არ არსებობს ორგანოები ახლა მე კი არ ვამბობ რომ ახლა ისე იგივე უსაფრთხოების საკითხები ახლა ტელევიზიაში ვილაპარაკოთ რა გვაქვს მაგრამ ორგანოები უნდა იყოს რაღაცა ინსტიტუტები 4 წლის განმავლობაში სამივე პრემიერ-მინისტრს ეუბნებოდი შევქმნათ ანალიტიკური ცენტრი ახლო აღმოსავლეთთან დაკავშირებით დღესაც არაა შექმნილი რომელიც დადებს ვარიაციებს. შარშან ნოემბერში, 1 ნოემბერი იყო, მახსოვს, მაშინ ფორუმში ვიყავი მე, ფორუმში დავამუშავეთ თემა თურქეთში სამხედრო გადატრიალების ვარიანტები, თუ განხორციელდება და თუ ვერ განხორციელდება. გახსოვს აქ როგორ იქცეოდა ხელისუფლება, დაბნეულები რო იყო ბრინჯი, საგარეო საქმეთა მინისტრი რო ვერ მოძებნეს. როგიტხეს სადარიო კვირიკაშვილს სტუმრებს აცილებს ბათუმში გამცილებელია ბორდგამცილებელია ეს არის ნებაჟი არის რატო გიქვით როდესაც კვირიკაშვილმა თურქეთის საელჩოში აღნიშნა რომ ქართულ და თურქ ხალხ შორის საუკუნოვანი მეგობრობა არის ხო ყველაფერი იყო მაგრამ მეგობრობა ნამდვილად არ იყო ქართველებსა და თურქებს შორის ხო მე იმის თქვა მინდა აი ისე რა არის ეს ახლა ადამიანის სატანჯველიც არის ეს ახლა ჩემი ჩემთვისაც სატანჯველია ახლა როცა იცი პრობლემა როცა არ იცი პრობლემა ნუ რა პრობლემა დაგემართება და მორჩა ხო მაგრამ ელემენტარული ხარ როცა ხედავ რა აი მოდის ეს საფრთხე ხო ეს რაღაც უბედურება მოდის შენი ქვეყნის ძინა და შეგეხება მარტო ქვეყანას კი მე შემეხება ჩემ შვილებს შეეხება აქ მარტო როცა ქვეყანაზე ვლაპარაკობთ, ქვეყანა თადა ბარი კი არ არის და მდინარეები. ქვეყანა არის ხალხი თორე. ერთი არაბებს კითხე თავის უდაბნო როგორ უყვართ. ძალიან შეუხედავია და წალი არ არის, მაგრამ აბა ნახე როგორ უყვართ თავის. სამშობლო არ არის ტერიტორია. სამშობლო არის პოპულაცია, ხალხი. შენიანები და ხალხიც რა თქმა უნდა. ხო, კოლექტიური რაღაც ერთობა, ერი არის სულიერი ორგანიზმი. субстанция, ხო? რა გვაერთიანებს ჩვენ? გვაერთიანებს საერთო წარსული, საერთო უბედურო, ისტორიის საერთო განხრა, ისა გააზრება. გააზრება, ხო? აი უკრაინელებს ამის პრობლემა აქვს ხოთა შორის. დასავლეთ უკრაინა ისტორიულ ფაქტს ერთნაირად განიხილავს და აღმოსავლეთ უკრაინა მისაპირისპირო. აი ჩვენ ამის პრობლემა არ აქვს. დაგვგულისმობ, ხო? შაჰაბას სამეგრელოში არ ულაშქრია. არ ყოფილა არასდროს. მაგრამ სამეგრელოს მოსახლეობასაც მეგრელებსაც ისეთივე დამოკიდებულება შაჰაბასის მიმართ როგორც აქვს კახელებს. აი ეს არის ერთობას ეს განსაზღვრავს. საერთო განცდა ისტორიის და საერთო საომავლო გეგმები. ერთად როგორ ვაპი, აი როგორ უნდა მოვაწყოთ ეს ჩვენი ქვეყანა. და ქვეყანა გვაქვს არაჩეულებრივი, მდგრადი, ფესვიანი, ძლიერი, მაგარი, აი სახელმწიფოს ვერ უკენით, ვერაფერი. მეოთხე ჯერ ვაშენებთ. სხვადასხვა მოდელებით. ახლა მოდელი არის ბანკირების მართვა. ჩვენ ასე უნდა დავждეთ და დაველოდოთ, ახლა ბანკირები რა ჩაატარებენ. ჩაგვიტარეს ხო ეს ამბავი ახლა ამარჩევნებში ახლა ყველა გატრონული რო არის ახლა ხო რო ჩაატარეს ხო ვიცით რა ჩაატარეს რა კი ბატონო თებერვალში როგორ ფიქრობ თებერვალი მარტი როგორი გაზაფხული იქნება არ ვიცი ახლა ნინო რა გითხრა ახლა მე არავარ ეკონომიკური ექსპერტი და არა მაქვს წარმოდგენა თუმცა მაქვს ეჭვები რომ ახლა რაღაცა ცისგახსნას სოციალური ბუნტი რამდენად არადროს არ ყოფილა სოციალური ბუნტი არ იქნება მაგრამ ეს სოციალური ბუნტი ქვეცნობია რომ შეიძლება გადავიდეს ძალიან დიდ პროტესტში ქართველი არის თავმოყარე კაცია მაინც არასდროს არ იტყვის რომ შეაო არ დაიძახებს მაგრამ როგორც კი სხვა საბაბი გაჩდება რამე აუცილებლად იმაში მიიღებს მონაწილეობა. თუმცა მე მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი ამბობს უკვე რომ შეიძლება. ხო. ამბობს
Რომლებსაც წარმოდგენა არ აქვს ქართული ხალხის ხასიათებზე. ქართულმა შეიძლება აიტანოს ყველაფერი. Მაგრამ ისეთ რამეზე მიცემს რეაქციას. რასაც თვითონაც. რასაც არ მოელის არავინ. მობილური ჩართვა ამოდით მოусმინოთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა. საღამოშიდობის მოგესალმებით. მე მინდოდა ხვალინდელ დაანონსებულ მიწის საკითხზე მეთქვა, საშუალება მომეცა თქვენთან შემოსვლის და თან მინდა მოუწოდო. ყველას ვიცი, რომ ძალიან ბევრი მსმენელი და მაყურებელი ხავს თქვენ, განსაკუთრებით ნინო ქალბატონო ნინო, და ეს წარმოუდგენელია, მე მგონი, და ყოვლად არ ვიცი, საგანგაშოა ეს საკითხი, რასაც დაანონსა, არ მინდა ეხლა გვარი და სახელები, ზოგადად თითქმის ჩვენმა მთავრობის წარმომადგენლებმა, რომ გაიცემა ყველანაირად, ყველა უცხოელზე და აბსოლუტურად შეუზღუდავად მიწადა. ეს არ ვიცი, პირველ რიგში ეს არის, მე მგონი, ღალატი, იმიტომ რომ ღვთისმშობლის ცეხვად მიწას რო ყიდი, ესე იგი არც პატრიარქს უწევა ანგარიშს, არც შენ წინაპრებს, არც არაფერს, არ ვიცი რა აფხაზეთზე და რა იმაზე ვლაპარაკობ, თუ ჩვენ თვითონ ეს ვაჩუქებ და სიახ რაცა გვაქვს იმას ყიდი და რაუმე მიწების დაბრუნებაზეა ლაპარაკი და რა თურქეთზე და რა იმაზე. და მე მოუწოდეთ ახლა ყველა ძალიან თქო, დაცუდი ერთი ის არის, რომ ხვალ სამუშაო დღეა და ვიცი რომ ახლა ძალიან ბევრი უმუშევარი ყავს მართალია თბილისში, მაგრამ ბევრიც არის ის სამსახურში და მე მჯერავს რომ ძალიან ბევრი ფეისბუქშია ისეთი ამბავი ატეხილი. მე პირადად უამრავი უცხოეთში ცხოვრები ჩვენი ემიგრანტები მთხოვენ რომ მიდიხართ, აი ჩვენი სახელითაც მიდით. ნუ ახლა ხუმრობით კითხი რომ რაღაც ბანერებს დავიჭერ თქვენი გვარ სახელით, რომ თქვენ დაკახათ, მაგრამ მართლა შეძრულია, რა ვიცი, ხალხი ყველანაირად და ყველა ხო 12 საათზე არა, მოდით აი დავაკონტროლე. 12 საათზე კანცელარიის ამ პარლამენტის უკანა მხრიდან 12 საათზე ვისაც შეუძლია, არ ვიცი, მე ესე მგონი ამას მოწოდება და თხოვნაც არ უნდა ჭირდებოდეს, თუ ვინმე ფეხზე თხოვნა შეუძლია, ეს ისეთი საკითხია რომ მე მგონი ყველა უნდა გამოვიდეთ. ყველა აბსოლუტურად. მე მაგალითად მიხარია რომ აი ესეთი სამოქალაქო ის მოყვა მაგალითად. ეს არის რა, რაც არისია. ძალიან და უკვე სერიოზულად ფიქრობ, უკვე მაგ თემებს კიდე სხვა თემებიც უნდა მოყვეს. აუცილებლად უნდა მოყვეს სხვა თემებიც, დიახ. აუცილებლად სხვა თემებიც უნდა მოყვეს, რაც აწუხებს მართლა ერთ ხალხს და მოსახლეობას, მოქალაქეებს. და ეს დაყრუება ამას არ შეუძლია. პირველ რიგში მიწები უნდა შევინარჩუნოთ. დაბრუნება კი არა, ჯერაც გვაქვს, ეს შევინარჩუნოთ. დადგეს ნორმალური ადამიანი, თავრობაში იქნება თუ სადაც იქნება, ხალხის ხმა ესმოდეს და მერე უკვე დაბრუნებაც მოხდება და ყველაფერი, მე მგონი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. სკაიპი ჩართვაა და შემდეგ უკვე დიახ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ცუდად ისმის. ძალიან ცუდად ისმის. საღამოშიდობისა. დიახ. რა თქმა უნდა, ეს მიწების გაყიდვაც იგივე პრობლემაა, რა პრობლემას წეღან უსმენდი კავკასიას და ძალიან მონდომებული იყო ერთი ახალგაზრდა, რომელსაც ძალიან გულით უნდა რომ სერიელები ჩამოვიდნენ. აი მაგაზე მინდოდა საუბარი ახლა მე. რა მონდომებული ახალგაზრდას? აი ვიტყვი დაასრულოს. ტოლვილები შემოყვანა უნდა თქვენოთ ერთმანეთს მე გავ გეტყვით ვინც ვარ და ჩემი ძმა ცხოვრობს გერმანიაში. წეხან ვესაუბრე 10 წუთის. გუშინ 22 წლის სერიალმა ნაძირალამ, რომელსაც მიცეს საცურაო აუზის აბონემენტი, ხელი შეუწყვეს რომ ინტეგრირებული ყოფილიყო, ინტეგრაცია გააკეთა, იმით რომ პატარა გერმანელი ბიჭუნა 10 წლის გააუპატიურა. Ну ეს დაიჭირეს მერე, მაგრამ ეს უნდა მოხდეს ჩვენთან აუცილებლად. აი ამაზე მინდოდა ამ თემა. მერე ჩვენ გერმანელები არ ვართ, ბოდიში ბატონო. დიახ, დიახ. მერთმა დამიფაროს, ან მე, ან ჩემ ახლობელს რომ ეს შეეყოს. ხომ გამოვაცხადებ მე პირადად სირიელებზე ნადირობის სეზონს. და ალბათ ჩემ ჭკუაზე და ჩემზე უფრო აგრესიულად სხვა იქნება განწყობილი. არ შეიძლება ხო. ეხლა რა შეეხება ამ მიწების გა? დიახ.
ჩვენ პარლამენტში აპატიოს ყველა წესიერება, მაგრამ იმ 150 კაცში მე მგონი 90% ნაძერავლა, რომელიც ადრე იყო აქტიური კომკავშირელი. მერე იყო კომუნისტური კარიერები ვეღარ გააგრძელეს, იმიტომ რომ დაენგრა ის თავის მშობლიური საბჭოთა კავშირი და ეხლა ამ ხრიდან ღალატობენ და მაგათთვის სულ ერთია ვის მიეყიდებია. ახალგაზრდები არიან უკაცრავად პარლამენტში, ხა დღეს პირიქით სულ ახალგაზრდები არიან ძირითადად, რომლებსაც არც კი იციან რა არის კომკავშირი. გენოცვალე გაზარდა იმ ნაძირალა დედამ და ნაძირალა მამამ. არა, არ გვინდა ეს რა, ნაძირალა დედა და ნაძირალა მამა, გთხოვთ, ძალიან გთხოვთ. სამშობლო საერთოდ არ ადარდებ, არ არის ეგ მაგათთვის სამშობლოა, კარგად თუ სათმე წავიდნენ ბარში, კარგად თუ გაერთენ, კი ახალგაზრდა უნდა გაერთოს, მაგრამ ამ უპატრონო ქვეყანას ვინ მიხედავს? ისევ ჩვენ არ უნდა მივხედოთ, კაცო. 4 წელი რო იყვნენ ხელისუფლებაში, ვინმე დაუშალა და ხელში ვის მიეცით ხმა არჩევნებში? ხო, არ წინა ხმა ვის მიეცით არჩევნებში უკაცრავად? ბატონო, ხმა ვის მიეცით არჩევნებში? ხმა მივეცი პატრიოტთა ალიანსს. კაი. კაი, რომ სახსია. ნახდათ არ მივცემდი ხმას. კარგი, დიდი მადლობა, მადლობთ. ძალიან სერიოზული თემაა წია ბატონმა, თუმცა აი ქალბატონმაც მე მიხარია, მართლა მიხარია სამოქალაქო გამოცოცხლებადია. არ არის გამორიცხული, რომ ჩვენმა პარტნიორებმა დასავლეთიდან შემოგთავაზონ გარკვეული პირობების შემთხვევაში ჩვენ მივიღოთ ტოლილების ნაკადის სერია. მე პირდაპირ შემიძლია დაგიფიქსიროთ, ახლა მე რა თქმა უნდა ძალიან გული მტკივა და ძალიან განვიცდი სირიაში მიმდინარე პროცესებს, მაგრამ მე ვთვლი, რომ საქართველომ ეს არ უნდა დაუშვას. რა თქმა უნდა. არ შეიძლება ამის გაკეთება, იმიტომ რომ ჩათვალეთ, ეს არის ახალი დაძაბულობის კერა, გაურკვევლობის კერა და ასე შემდეგ. ისევ ვიმეორებ, საქართველოში არიან და იქნებიან როგორც ჩანს პოლიტიკოსები და იყვნენ, რომლებიც პირდაპირ მოგვიწოდებდნენ, რომ ჩვენ აქ გაგვეხსნა სირიის ოპოზიციისთვის სამხედრო ბაზები. გახსოვს, ხო? კი ბატონო, და ეს იქნებოდა ძალზე. სადა ჩვენი მთავარი ამოცანა ახლა არის ზღუდე არის შემოსავლები ჩვენს ქვეყანას პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით. ჩვენ ვერ მივიღებთ, ჩვენ თვითონ გვყავს 900 მილიონი ტოლვილი, ჩვენ გვაქვს გასასამართლებელი საბუთები, თუ ვინმე გვეტყვის, რომ თქვენ როგორ ჰუმანიზმზე ამბობთ, უარს. ჩვენ თვითონ აქვს ტოლვილები ქვეყანაში. ქართული მიწის და აღარ მინდა ასეთ პათეტიკაც არ მინდა, მიწის გაყიდვა. მიწის გაყიდვა. ეს მიწა არ ეკუთვნის დღევანდელ ცოცხალ ადამიანებს საქართველოში და მით უმეტეს ხელისუფლებას არ ეკუთვნის. ეს მიწა ეკუთვნოდა გარდაცვლილებს, ჩვენს წინაპრებს, გვეკუთვნის ჩვენ და რაც თავარია, ეს მიწა აუცილებლად ეკუთვნით იმათ, ვინ ჯერ არ დაბადებულა საქართველოში. ამიტომ კეთილი უნდა ვინებოთ და შევინარჩუნოთ. ეს ჩვენ არ აგვაქვს ექსკლუზიური უფლება მიწაზე. ჩვენ შეიძლება ჩვენს მიწაზე ვთქვათ უარი, მაგრამ ყველაზე დიდი უბედურება, რაც შეიძლება დაგვიმართოს, შეიძლება ამ მიწამ თქოს ჩვენზე უარი. ესეთებიც მოსულა სხვათაშორის. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ამ მიწამ ჩვენზე თქოს უარი. მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, იცით? რა შეეხება ტოლვილების მიღებას, ძალიან განვიცდი, ძალიან გული მწყდება. ძალიან, იმიტომ რომ ნინო, ახლა მე იქ მეგობრები მყავდა და არ ვიცი, ვინ ცოცხალია, ვინ მკვდარია, დაახლოებით ისიც ვიცი, ვინ რომელ მხარეზე იბრძვის, იმიტომ რომ მე ქურთები წავდა მეგობრები, შიიტები წავდა მეგობრები, დრუზები წავდა მეგობრები, სუნიტები წავდა მეგობრები, რავი, სულ ყველა მყავდა, ქრისტიანებიც, სომხებიც, დაახლოებით ვიცი, ვინ რომელ მხარეზე, აი იდლიბი, ალეპოელები მყავდა მეგობრები. ძალიან კარგი ისეთი, ხო, არ ვიცი, ხო, ჩემი ახალგაზრდობა იმას უკავშირდა, 21 წლის ვიყავი მაშინ, ხოლმე. მაგრამ საქართველოს არ აქვს ამის ფუფუნება, რომ ჩვენ ახალ ტოლვილები მივიღოთ და ისე ჩვენმა ძვირფასმა პარტნიორებმა შეიძლება შემოგვეპარონ, რა ცოტა საგიკრავთ ხელს ფინანსურად და მოდი რა მიიღეთ რა.
ჩვენთან ბანაკები გახსენით, იმიტომ რომ ევროპაში პრობლემები შეგვექმნა. და ჩვენთან წარმოვიდგინეთ რა ამას რა მოყვება. თვითონ სირიელებს არ უნდა. ხო, იმედი მაქვს, რომ ამას ჩვენი ხელისუფლება არიზამს, მაგრამ თუ ამას ჩვენი ხელისუფლება გაბედავს, აი მე პირდაპირ მე ვიქნები ერთ-ერთი პირველი მედროშე და ინიციატორი, რომ ასეთ ხელისუფლება ჩამოაშოროთ რა. იმიტომ ესა პირდაპირ ხალათი ქვეყნის მიწის გასხვისებაც და ტოლილების შემოშობა. და კიდევ ერთი რამ, იცით? და ჰუმანიზმზე ნუ დაიწყებენ ლაპარაკს რა. ნამდვილად. ხო, უადგილო ადგილზე და უდრო-უდრო ახსენდებათ ჰუმანიზმი. აი იქ რო გაახსენდებათ ჰუმანიზმი, ატირებული ბავშვი რო გაახსენდა, აქაც ახსენდებათ მერე. გუბას გავრცელდა ინფორმაცია, რომ თეთრიწყაროს რაიონში აძლევენ ტრანსგენდერ ქალბატონებს. სასოფლო სამეურნეო დანიშნულება. Ара, მე სხვა რაღაცა მომისმინე, თუ ეს ტყუილია, მე მიმაჩნია, რომ ასეთი დეზინფორმაციისთვის გარკვეულად უნდა აგოს პასუხი იმ სააგენტომ, მაგრამ რაღაცა ქალბატონი, ქალბატონია თუ სა მოდი, ნუ დავკონკრეტდებით, არ აქვს მნიშვნელობა. აი, მე რამე რატო ვკითხულობ, იცით ამას რო აკეთებ. ეხა ეს ხარ პროვოცირება, როდესაც ქართული გლეხი ყავს გამწარებული, არ აძლევს საკუთარ მიწას და ამის უამრავი მაგალითია. რა თქმა უნდა, კონფლიქტი მოხდება. და მე დაგვდობენ ბრალს, აი ამ ფაშისტი, კაცი ჭამიები ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისინი ხო ცოდვები არიან, ისინი ხო ადამიანები არიან. აი ვინ აკეთებს ამას? ხო ხელისუფლება, ხო სახელმწიფოა ამაზე პასუხისგებელი. ეს თუ მართალია. ეს არის პროექტები. ესე თავარი პრობლემები არის მიძინებული, გადახუჩებული. სადღაც მილაგებული ბნელკუთხეში და რაღაცა ისეთი პრობლემა. რა თქმა უნდა, პრობლემები არის, მაგრამ ეს არ არის მთავარი პრობლემა. ტრანსგენდერების პრობლემა საქართველოს პრობლემა არ არის დღეს. მე მაგიტომ არ დამისვავს ეს კითხვა, მე უბრალოდ გითხარ, რომ ამას შეიძლება პირველად გავიგე. სერიოზული? პირველად გავიგე ამის შესახებ. ხო შენ ზარია მაშინ, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობათ ქალბატონონიო და ბატონო გუბას, დიდი პატივისცემით, იმიტომ დავრეკე რომ ვიფიქრე ეროვნულ ხალხს მაინც გავესაუბრები მეთქი. ამ ჩვენს ყოვლის შემძლე ხელისუფლებას დაუშვათ ჩაეტარებინა მწერლების ატესტაცია. დარწმუნებული ვარ, ვაჟა და გალაქტიონი ხომერ მიიღებდა მაღალქულას. ნუ დათა თუთაშხიას ავტორი ჩაიჭრებოდა, რა თქმა უნდა, და რუსთაველი ხომ ჩაიჭრებოდა და ჩაიჭრებოდა. რა ვიცი, მე ასე ვარ გაზრდილი, ვინ გაზარდა ეს ხალხი? ჩემ მშობლებს რომ არ დაემთავრებინათ ამ ქვეყნიული ყარიბობა, ალბათ გული გაუსკდებოდათ მათი შემხედვარე. და ქალბატონო ნინო, მახსოვს რომ ქარისგან გადატეხილი ჭადარიც კი გვეცოდებოდა თბილისში. და ეხლა არც ხე ეცოდებათ, არც მიწა ეცოდებათ. რა გჭირს ამ ქართველებს ხომ ვერ მეტყვით? რაიმე სიძულულის ფრილი ხომ არ ჩაგვიყარეს პროდუქტში? ისე არც ეს არის გამორიცხული. დიდი მადლობა. როგორ ფიქრობ, თვითონ სირიელებს ჩვენ გადაგვრჩინა იმ რომ თვითონ სირიელებს უნდათ ევროპაში და არ უნდათ ამ შერ საქართველოსში წამოსვლა, თორემ ეს რომ დადგეს ეს დღის წესრიგი და თუ ვიღაცა ისევ ამაში რაღაც კი რაღაც ავთქვა სიმართლე რა ღიად და გულწრფელად. კი ბატონო. რაც დაემართა სირიას. პირველ რიგში ეს არის თვითონ სირიელების ბრალ. პირველი კაშალეთემა მიუხედავად ჩემი ღრმა წუხარებისა ძალიან განვიცდი ეს, იმიტომ ჩემი ბიოგრაფია და რაღაცა მშობლიურობის განცდა მაქვს მე, როცა დამასკო მახსენდება და იგივე ალეპო მახსენდება ხო, მაგრამ რაც ამ ქვეყანას დაემართა ესა თვითონ პირველ რიგში სირიელების ბრალი. ანუ რა, სამოქალაქო ომისკენ წავიდნენ. როცა შეიძლება და პროვოცე ყველას აყვნენ, ორივე მხარე თუ სამივე მხარე თუ შვიდივე მხარე რამდენი მხარეც არის, გარედან ვინც ხიჩაერია ყველას აყვნენ. აყვნენ თურქებსაც, აყვნენ ირანელებსაც, აყვნენ რუსებსაც, აყვნენ ამერიკელებსაც, ფრანგებსაც და ეხლა უკვე დააქციეს თავისუფლება. კი, მაგრამ დღეს უკვე აი ეხლა ამ სიტუაციაში ძალიან სამწუხაროა. ხო, არა ეს ისე ვთქვი რა, რომ ვინ არის მთავარი დამნაშავე? პირველ რიგში არის, რა თქმა უნდა, სირიელები. შეიძლება მსოფლიო 20 იანვრის შემდეგ? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. და დაალაგდება გარკვეულად. ტრამპი, ამერიკის არჩევნები იყო ფაქტიურად გეოპოლიტიკური მიწისძვრა. მიწისძვრა იყო ეს. რომელმაც ლანდშაფტი შეცვალა საერთოდ. და ძალიან
მე თრამე მინდა გითხრა, ძალიან საინტერესო დროება მოდის ახლა. ეს საინტერესო ყოველთვის კარგს აღნიშნავს, ან ყოველთვის ცუდსაც აღნიშნავს, მაგრამ ძალიან საინტერესო ეპოქა იწყება. ახალი. ძველი აღარ მოbrunდება, ნინო. პოცდამის შემდგომი მსოფლიო დამთავრდა. დამთავრდა სხვათა შორის საკმაოდ ისე რა, უსახელოდ რა. ვერ გაამართლა, იმ ექსპერიმენტებმა ვერ გაამართლა რა. ეგზოტიკურმა ექსპერიმენტებმა. ისე ვიმეორებ ტერმინს ფსევდოლიბერალური, ისინი ეს არის ფუკუიამას იდეები, ძალიან ვამარტივებ ახლა, ძალიან ვაპრიმიტიულებ, მაგრამ მაინც ასე ვიტყვი რა. ფუკუიამას იდეები, რომელმაც ფუკუიამას სიცოცხლეშივე ჩაილური წალდალი. და ჩვენს გადაგვიყვეს ისტორია მოკვდა, როგორ შეიძლება ისტორია მოკვდეს? ეს არის მისი ცნობილი ტერმინი და ლიბერალიზმი არის კაცობრიობის განვითარების ბოლო სტადია. მარქსი გავიხსენოთ რა, რას ვერ ჩოდით იმ მარქს კაცო, იმასაც ასეთი იდეები ჰქონდა, რომ ბოლო სტადიებს გვისაზრავდა. არ შეიძლება ერთმა ადამიანმა გაგვისაზროს, რომელ სტადიებში ცხოვრობ ჩვენ. კაცობრიობა. და რა მაინტერესებს, აი ეხლა ეს ატეხილი აჟიოტაჟი ამ ტრამპის ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით, ის მცდელობები, რაღაცები, როგორ ფიქრობთ, მიზანს მიაღწევს? ეს არის ბოლო გაფრთხილება. კარგა გვარიანად არყევს ამერიკულ საზოგადოებას, თუმცა ამერიკელებს აქვთ სხვა ქვეყნებთან შედარებით ერთი უპირატესობა. თავის პრობლემების ამოწევა თვითონ იციან. თვითონვე იციან თავის პრობლემების გაშუქება, ამოწევა და მერე ცდილობენ იმის გამოსორებას. რამდენად გამოდით თუ არ გამოდით, ეს ალკე თემა. ეს არის მარად განახლებადი, მარად ცოცხალი ორგანიზმი ამერიკული საზოგადოება. განსხვავებით ევროპელებისაგან, რომლებიც ღრმაძილში იყვნენ აქამდე. თუმცა ეს საფრანგეთი ახსენეთ, როგორ ახლა ახლა საფრანგეთის ახმელიაზე იყვიძებენ რა. ტრამპისა, საფრანგეთის მომავალი პრეზიდენტი ტრამპი საითკენ მიდის მსოფლიო? ყველა მიდის თავისი კარმიდამოს, თავისი სახლის გამაგრებისკენ. და თავის ინტერესების დაცვისკენ. გლობალიზაცია რა? ხო, ანტიგლობალიზაციის პროცესი და საინტერესო ზუსტად ეგეც არის, ხო, ახლა რა. რა ვიცი, ამას მე ასე შევარქვი რა, დაბრუნება მამისეულ სახლში რა. ყველა ბრუნდება მამისეულ სახლში, თავის სახლში. ბიბლიური გაგებით ვამბობ მე რა. იარეს, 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 ბევრი იარეს, ექსპერიმენტები ჩაატარეს, ისქნა შეცდომები და უშო. ალბათ ეს არის. ბაზრაშენი ბლუდნევა სინა რა. აი როგორ გულზე მომხვდა იცის კადრი პარიში, რომ დიდი გრანდიოზული მიტინგი ჩაატარეს და წინ რომ მოქონდათ ჟანა დარკის დიდი სურათი. აი ნუ აი როგორ გამკრა იცი გულში რა, აი სულ ისე და აი ახაც ისეთი განსტანტი. უძღებიშვილის დაბრუნების. ხო, ანუ ლუი მე-14 ან ნაპოლეონის სურათი არა, აი სახალხო გმირის, ხო ახლა. ისტორიას აქვს რამოდენიმე სასწაული, რომელსაც გონებით ვერ ახსნე. აი ჩემთვის მაგალითად სასწაული არის ჟანა დარკის ფენომენი. შუა საუკუნეებში 17 წლის გოგო, ლოტარინგიელი გლეხი გოგო ათავისუფლებს თავის სამშობლოს, რომელიც პერმანენტულ წაგებებში იყო ინგლისთან და 100 წლიანი ომი ერქვა იმას, არ დაგვავიწყდეს, ხო? და სულაგებდა საფრანგეთი და კომპლექსი ჰქონდათ ფრანგებს არასრულფასოვნების და აი ეს რაღაც სასწაული მოხდა, ხო? და ჩემთვის ეს იყო ფრანგები რომ მოდიან ახლა მასა და წინ ჟანა დარკის სურათით მოდიან რა. ჩვენც დაგვიდგება ეს უახლოეს პერიოდში, ალბათ კი არა, დარწმუნებული ვარ ამაში, ჩვენც მოგვიწევს ჩვენი ეროვნული მივიწყებული გმირების გახსენება აუცილებლად. ჩემთვის ასეთი სიმბოლო ხა ძველ საქართველო რო შვიდათ დავტო, ჩემთვის მერაბია ეს, მერაბ კოსტავა. სიმბოლო ქართველობის, გაუტეხლობის, თანამედროვეობის, კაცის სიყვარულის. თქვათ, აი ჭეშმარიტი ქრისტიანი არ შენ კარგად იცნობდი მერაბს, ხო, კარგად ვიცნობდი წუღელო. მერაბი იყო ადამიანი, რომელსაც არ ჰქონდა სიძულვილის ნიჭი. კეთა. არავინ არ ძულდა მერაბს. მათ შორის თავისი ჯალათებიც კი. შენ ხო იცი იქა, როცა გასახლებული იყო მთელი ციხის ადმინისტრაცია, როგორ პატივცემდა მერაბს. ვიცი და მოგა. რუსებ ხო იცი ეგეთები არიან. ჯერ შეეცდებიან, რომ გაგტეხო. მაგრამ თუ ვერ გაგტეხავენ, მე პატივისცემას გადადით ეს. ყველა ბოდიში მომიხადა და მთხოვა შეიძლება თქვენ, ნამდვილად პატივი რო თქვენთან ერთი ჭიქა დავლიო.
და ჩვენ გადაცემამ თავდება და მე ისევ იმ პატარა სამი წლის სირიელი ბიჭუნას სიტყვებით მინდა დავამთავრო ჩვენი დღევანდელი გადაცემა და მიმართო მსოფლიოს და კაცობრიობას, რომ მე ყველაფერს მოუყვებით თქვენზე ღმერთს. რა თქმა უნდა, ეს ფიგურალურად მე ვეთანხმები ამ პატარა ბიჭუნას, იმიტომ რომ არ შეიძლება, არ შეიძლება აი სადღაც გტკიოდეს და სადღაც არა. თუ გტკივა, სულ უნდა გტკიოდეს, უსამართლობას არსად არ უნდა შეეგუო. თორადეს ფრაგმენტულად, როგორც არ არსებობს შერჩევითი სამართალი, ისე არ არსებობს შერჩევითი უსამართლობა. გეთანხმები. და მოდი აი ამ სიტყვები დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელთა სმენას. ნახვამდის მე პარასკევამდე გემშვიდობებით.